Თითოლობამ პრობლემები შექმნა ქედაში, თოვლის საფარმა მაღალმთიან სოფლებში 1 მეტრს გადააჭარბა, დაბაში კი 50 სანტიმეტრს აღწევს. საგანმანათლებლო პროცესი შეწყდა ორ საგანმანათლებლო დაწესებულებაში, წონიარისა და დანდალოს ნომერ 1 საჯარო სკოლაში. ამ დროისთვის ყველა სოფლის ცენტრამდე გზა გაწმენდილია, მუშაობს 17 ერთეული ტექნიკა, ელექტროენერგიის გარეშე სოფელი აგარაა დარჩენილი. სოფლებში დიდი მეორე მანქანები უნდა რა 40-იანები. ბათუმი ქედა შესაძლებელია. კი. სოფლებში არა. დაახლოებით 70-80 სანტიმეტრი. სოფლებში სუბოქი არა, 4-იანი მანქანები გადაადგილდებიან. ორ სკოლაში შეფერხებულია სწავლის პროცესი, ეს ის თითოეულობიდან გამომდინარე. 11 მიმართულებით ამჟამად იწმინდება გზები, დღის განმავლობაში ტექნიკა დაემატება. ძირითადად შუქი ჩართულია, მიეწერება მუნიციპალიტეტს, მხოლოდ ორი სოფელი არის, სადაც შუქი ამჟამად არ არის, მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები.